ოფიციალური წყაროების მიხედვით გიორგი გახარიამ 615000 ლარი შეაგროვა. თანხა, რომლითაც გადამდგარი პრემიერი არჩევნებში გამარჯვებას გეგმავს, მხოლოდ ორ ქალაქში წინა საარჩევნო კამპანიის ჩატარებისთვისაა საკმარისი. როგორ აპირებს ყოფილი პრემიერ-მინისტრი იმ პარტიის წინააღმდეგ გალაშქრებას, რომლის საერთო დაფინანსება 13 მილიონ ლარს აღწევს, პასუხი არ აქვს. ექსპერტები და პოლიტიკოსები კი ვარაუდობენ, რომ გახარიამ ფულის მობილიზება რუსეთიდან დაიწყო და ეგრეთ წოდებულ შავ ფულს საქართველოს თვითმმართველობის არჩევნებისთვის იყენებს. მართველ გუნდში ურეიტინგო პარტიას მოუწოდებენ გაასაჯაროონ, ვინ და საიდან აფინანსებს მათ საარჩევნო კამპანიას. აღნიშნული მოწოდებით გამოდის შეაჩერე კორუფციას დამფუძნებელიც. როგორია რეალობა, ეყოფა თუ არა გახარიას 9.5 მილიონი ლარი, ტევ მონიტორინგის სპეციალურ რეპორტაჟში ნახავთ. გიორგი ხოჯევანიშვილი, პარტია საქართველოსთვის თავმჯდომარის მოადგილე, 45000 ლარი. მაია ბოლაშვილი, გახარიას გუნდის სანდო წევრი და საკრებულოს წევრობის კანდიდატი, 10 ლარი. ერასტი ელიჯარაშვილი, გახარიას გუნდის წევრი, 4000 ლარი. ასე დააგროვა გიორგი გახარიას პარტიამ შემოწირულობები 615000 ლარამდე. სწორედ ეს არის თანხა, რომელიც ოპოზიციაში გადასულმა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ოფიციალური გზებით თანაგუნდელებისგან მიიღო. სწორედ ამ თანხებით გეგმავს გიორგი გახარია არჩევნებში გალაშქრებას ყველაზე მაღალი ბიუჯეტის მქონე პარტიის წინააღმდეგ. ქართული ოცნების ოფიციალური ბიუჯეტი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ჩასატარებლად 13 მილიონ ლარს აღემატება. აქედან მართველი გუნდი ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან დაფინანსების სახით 5.140.000 ლარს, ხოლო შემოწირულობების სახით 8.293.000 ლარზე მეტსიღებს. გიორგი გახარია კი საზოგადოებას ისევ ატყუებს და ეუბნება, რომ საარჩევნო ოფისების კირასა და მოწყობაში, სარეკლამო ბანერების დამზადებასა და ბილბორდებზე განთავსებაში, სატელევიზიო, ასევე სოციალურ ქსელში განთავსებული რეკლამების და საარჩევნო უბნებზე მათი წარმომადგენლების ხელფასებში ბევრად ნაკლები ეყოფა, ვიდრე ეს მართველ გუნდს აქვს. მინიმუმ 100-ჯერ ნაკლებს და უფრო მეტი და ეფექტური შედეგი გვექნება და აგერ ნახავთ. ეს დათვალეთ, შეგიძლიათ ჩაიწეროთ. როგორც აღმოჩნდა, გიორგი გახარიას ყველა ფერთან ერთად არს არითმეტიკული ნიჭი არ აღმოაჩნდა. თუ ექსპერტებს დაუჯერებთ თანხა, რომელიც ყოფილი პრემიერის ყულობაში არჩევნების ჩასატარებლად შეგროვდა, საკმარისი არ არის. შიდა ქართლის რეგიონში 236 საარჩევნო უბანია. გიორგი გახარიას კი ერთ საარჩევნო უბანზე სულ მცირე ორი წარმომადგენელი მაინც უნდა ჰყავდეს, რომელსაც ჯამში ანაზღაურების სახით 800 ლარი უნდა გადაუხადოს, რაც იმას ნიშნავს, რომ რეგიონის მასშტაბით გადამდგარ პრემიერს უბნებზე 472 კოორდინატორი დაჭირდება. მათი ანაზღაურება კი 188800 ლარს უტოლდება. აქედან ირკვევა, რომ 612000 ლარი, რომელიც ოფიციალური წყაროებით გიორგი გახარია მიიღო, არათუ ქვეყნის მასშტაბით არსებულ საარჩევნო კამპანიას დააფინანსებს, არამედ 9.5 მილიონ ლარზე მეტი საარჩევნო კამპანიის ჩასატარებლად ორ ქალაქშიც კი არ ყოფა. შესაბამისად ჩნდება ლოგიკური კითხვა: რისი იმედი აქვს ყოფილ პრემიერს? პოლიტიკოსები ამბობენ, რომ რუსეთის. გახარიას გუნდში მე ასე ვფიქრობ და ასე მგონია, რომ მისი თანხა ძირითადად შემოდის რუსეთიდან, იმიტომ რომ მას ბიზნესები აქვს რუსეთში. აქედან გამომდინარე, გახარიას მისწრაფის რუსეთისაკენ და მათ არ აინტერესებს საერთოდ ზოგადად ამომრჩევლის ბედი. გიორგი გახარია არის რუსული პროექტი ისევ. რა თქმა უნდა, ეს დაფინანსებაც მას რუსეთიდან აქვს და ატარებს რუსულ პოლიტიკას ქვეყანაში. და აქედან გამომდინარე, ფულიც რუსული იქნება, რასაც ესენი ხარჯავენ წინა საარჩევნოდ. ამაში დარწმუნებულები ვართ. გახარიას რუსულ კავშირებზე ქართული მედია არაერთხელ საუბრობდა. ტელევიზიები და საინფორმაციო სააგენტოები ყვებოდნენ იმაზეც, რომ გიორგი გახარიას ერთ-ერთი სკული დაფინანსების წყარო ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების თავდაცვის მინისტრი დავით კეზერაშვილია. სწორედ მისი ფული შედგა ექსპო ჯორჯიაში გამართული პარტია საქართველოსის პრეზენტაცია, რაშიც გახარიას 150000 ლარი გადაუხადა. ლადო ბოჟაძე ერთ-ერთია, ვინც გახარიას დაფინანსების წყაროების შესახებ ღიად საუბრობს.
რო პოლიტიკა კიდევ მეორე ფინანსების გარეშე ვერ კეთდება და რას ყველაზე მთავარია ვერ კეთდება დიდი ფინანსების გარეშე, მით უფრო თუ საუბარი არის პარტიის ხელახლა შექმნაზე და ამ თეს საარჩევნო ბანკანის ჩამოყალიბებაზე. როცა გიორგი გახარია გადაწყვეტილება მიიღო, რომ ფაქტობრივად ქართული ლოცვების ღალატის მერე კვლავ დაბრუნებულიყო ქართულ პოლიტიკაში მის დაფინანსებასთან დაკავშირებით, მაშინვე გაჩნდა გარკვეული კითხვები, იყო საუბარი იმაზე, რომ მას ხომ არ აფინანსებდა იგივე კეზერაშვილი, სხვაგვარებიც იყო ნახსენები და ბუნებრივია გახარია, რომ არ ქონოდა გარანტია, რომ შეძლებდა ფინანსების მოზიდვას. დაანახოთ იმ თანხისას ამ ეტაპზე, რომელსაც თქვენ ასახერებთ არამედ გაცილებით მეტ ფინანსურ რესურსებს, ის პოლიტიკაში სავარაუდოდ არც შემოვიდოდა. გახარიას პარტიის დაფინანსების წყაროების შესწავლის აუცილებლობას ხედავენ მართველ გუნდში, რადგან ამბობენ, რომ დიდი ამბიციების მქონე პარტია მცირე შემოსავლებით არჩევნებს ვერ ჩაატარებს და მათი ეჭვები თანხების არაკანონიერად მოპოვებასთან დაკავშირებით კიდევ უფრო მეტად მყარდება. მართველი გუნდის წევრი გახარიას პარტიის დამფინანსებელთა სიის გასაჯაროებისკენ მოუწოდებს, რადგან პარტიებს ამას კანონი ავალდებულებს. პირდაპირ გეტყვით 500,000 ლარი შეიძლება ერთ-ერთ ნორმალურ ქალაქში არ იყოს მარტო საარჩევნო და ეხა როგორ წარმოგიდგენია თქვენ 500,000 ლარი და მთლიანი საარჩევნო კამპანია ჩაატაროს მთელი ქვეყნის მასშტაბით. რა თქმა უნდა არ ეყოფათ ეს თანხა ძალიან მიზერი თანხა იმასთან შედარებით რაც სჭირდება მთლიანად პარტიას არსებობისთვის და საარჩევნო კამპანიის წარმოებისთვის. რომელიმე პარტიას დაუმკისდება რომ რუსული ფულით ფინანსდება, ეს უმკაცრესად დაიჯება. რაც ხია ეხა შავი ფული იყოს არჩევნების პერიოდში, ეს არის რა თქმა უნდა მითუმეტეს რუსეთი და როდესაც არის რუსეთი ჩვენი ოკუპანტია, პირდაპირ ხმამაღლავ მოფამას და როგორ შეიძლება ეხლა ოკუპანტი ქვეყანა აფინანსებს რომელიმე არჩევნებს. შეჩერე კორუფციას დამფუძნებელი კეთი ენუქიძე ამბობს, რომ დამფინანსებელთა სიის გასაჯაროება ყველა პოლიტიკური პარტიის ვალდებულებაა, მათ შორის გახარიას საქართველოსთვის, რადგან ამომრჩეველმა უნდა იცოდეს, ვინ როგორ და რა გზებით ჩაუდობს არჩევნების ჩასატარებლად მილიონობით ლარს. სპეციფიკა ჩვენი არჩევნების თავისი კოორდინატორებით, უბნის უფროსებით, რაღაცა გაუმაზღარი სისტემაა და სერიოზულ დაფინანსებას საჭიროებს. ამავე დროს იქ რაღაც პომპეზურ ზეიმებსაც გავითვალისწინებ, მე მგონი მაინც ასე იყო. რაღაც მე მგონია, რომ გადაჭარბებულად არ იქნებოდ, რომ აქვთ დაფინანსებასთან დაკავშირებით გვაქვს კითხვები. საზოგადოებაში გაჩენილი ბევრი კითხვის მიუხედავად გახარიას პარტიაში დაფინანსებასთან დაკავშირებით არაფერს ამბობენ. იმ შემთხვევაში კი თუ გახარიას წინასაარჩენოდ რუსული ფულის უკანონოდ მოპოვების ფაქტი დაუდასტურდება, არ არის გამორიცხული, რომ ამ საქმით შესაბამისი უწყებები დაინტერესდნენ.